დღეს ახალი სტილით 22 მარტს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს ღირს იოანეს სინელს, კიბის აღმწერელს, წმინდა ორმოც სებასტიელ მოწამეს, წმინდა მოწამე ურპასიანეს, წმინდა კესარიოს მკურნალს, წმინდა გრიგოლ ღვთისმეტყველის ძმას, მართალ ტარასის. წმინდა იოანე კლემაქსის ხსენება დიდმარხვის მეოთხე კვირას იმიტომ დაწესდა, რომ იგი თავის ნაშრომებში გვასწავლის, როგორ უნდა ვიაროთ უფლისკენ მიმავალ გზაზე, რა სულიერი საფეხურების გავლაა საჭირო ამისათვის. წმინდა იოანეს ხსენების აღნიშნით ეკლესია მოგვიწოდებს სულიერი სიმრთელისაკენ და შეგვახსენებს, როგორ უნდა ვებრძოლოთ ვნებებს მარხვაში, რომ უფრო ძლავრად შემოგვიტევენ ხოლმე. წმინდა იოანე კლემაქსი ნათლად წარმოაჩენს იმ სულიერ კიბეს, რომლითაც ადამიანი მიწიდან ზეცისკენ უნდა ავიდეს. ეს პროცესი ძალიან ძნელია. არ შეიძლება ადამიანი ერთ ადგილას იყოს. იგი ან ეცემა, ან სულიერ კიბეზე მაღლა ღვთისკენ მიიწევს. მართალია ეს გზა ეგლიანია და ძნელად სავალი, მაგრამ სასუფევლამდე, საუკუნო ნეტარებამდე მიმყვანებელი. წმინდა 40 მოწამე კაბადოკიელი მეუმრები იყვნენ და მეოთხე საუკუნეში სებასტიეში წარმართი იმპერატორის ლიკინიუსის დროს მსახურობდნენ. ჭაბუკებმა უარი განაცხადეს კერპების შეწირვაზე, რისთვისაც ისინი საპყრობილეში გამოამწყდიეს. თავად უფალი ამხნევებდა თავის რჩეულებს, განამტკიცებდა სარწმუნოებაში და მოთმინებისაკენ მოუწოდებდა. სებასტიის მართველმა მათი ქვებით ჩაქოლვა მოინდომა, მაგრამ სასწაული აღსრულდა და ქვებმა ვერ მიაღწიეს მარტვილებამდე. მეორე დღეს გაშიშვლებული მეომრები ახლო მდებარე ტბასთან მიიყვანეს და მთელი ღამე გაყინულ წყალში ჩააყენეს. იქვე ახლოს კი მარტულთა საცნუნებლად აბანო მოაწყვეს. ერთმა ჭაბუკმა მართლაც ვერ მოითმინა და ცხელი წყლისკენ გაიქცა, მაგრამ მეხსეულად ძალა წაერთვა და უსულოდ დაეცა. შუაღამისას უფლის ნებით გაყინული წყალი გათბა და იქაურობა განათდა. ეს საოცრება მხოლოდ დარაჯმა აგლაოს მოიხილა. მან ისიც დაინახა, რომ მოწაფეების თავზე 39 გვირგვინი ბრწყინავდა. მიხვდა დარაჯი, რომ გაქცეულმა მეომარმა ვერ მიიღო უფლისგან ჯილდო. მაშინ აღივსო იგი მოშურნეობით, განიძარცვა სამოსი და ჭაბუკებს შეუერთდა. დილით წარმართებმა ნახეს, რა უნებელი ქრისტიანები ტბიდან ამოიყვანეს და ხმლებით აკუწეს. შემდეგ კი ურემზე დააწყვეს მათი გვამები და დასაწოლად წაიღეს. მარტულთაგან უმწემესი მელიტონი კი, რომელიც ჯერ კიდევ სუნთქავდა, იქვე დატოვეს. თუმცა დედა მთელი წამების განმავლობაში, რომ ამხნევებდა თავის უშიშარვას, გარდაცვლილ თანამოღვაწეებს მიუძღვინა გვერდით დაჭრილი მელიტონი. წამებიდან 3 დღის შემდეგ მარტვილები სებასტიის ეპისკოპოს პეტრეს გამოეცხადნენ და სთხოვეს მათი ძვლები მიწისთვის მიემარებინა. მღვდელმთავარმა რამდენიმე მღვდელთან ერთად პატივით დაფლა 40 სებასტიელი მოწამის წმინდა ნაწილები. დღეს არის აგრეთვე ხსენება წმინდა კესარიოს მკურნალისა. იგი გახლდათ უდიდესი წმინდა მამის გრიგოლ ღვთისმეტყველის ძმა. კესარიოსი ცხოვრობდა იმპერატორ კონსტანციუსის სასახლეში. ის იმპერატორის მეგობარი და სასახლის გარეს მკურნალი იყო. 368 წელს კესარიოსი სასწაულებრივად გადაურჩა ნიკიაში მომხდარ მიწისძვრას, რამაც განამტკიცა სარწმუნოებაში. ამის შემდეგ მან საერო ცხოვრება დატოვა და უფლის მსახურებას შესწირა თავი. კესარიოსის დედის, წმინდა ნონას ცხოვრებიდან ვიგებთ, რომ მისი უმრწემესი ძე სწორედ კესარიოსის მკურნალი გახლდათ, რომელიც სრულიად ახალგაზრდა გარდაიცვალა. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცოს და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ.